თუ რეალურად ვილაპარაკებთ, ეს ხო ეხლა არ დაწყებულა. ხო, ეს პრობლემები დიდი ხანია დაიწყო ჩემსა და სახელმწიფოს შორის, მას შემდეგ, რაც ვთქვათ, ის სპექტაკლებს ვუშვებდით ისეც, როგორიც მას არ მინდოდა. რა თქმა უნდა, ამას პირდაპირ ესე ვერბალურად ვერ გეუბნებოდნენ, მაგრამ ეს გამოიხატებოდა ყველაფერში, გამოიხატებოდა 6 წლიან მიმოწერაში, როცა ვთხოვდით, რომ გავიდა ამდენი ხანი და შესაძლებელია საშტატო განრიგიც კი ვიღაცები გარდაიცვალნენ, ვიღაცები უნდა დავიმატოთ, ვიღაცები უნდა ის უნდა შევცვალოთ ხელფასები. 6 წლის გამძილზე იყო ჩაკეტილი კარები. მხოლოდ და მხოლოდ ჩაკეტილი კარები. ამიტომ, როგორ გითხრათ, ჩემთვის როგორც გარკვეულწილად ფუნქციონერისთვის ძალიან ძნელი იყო მუშაობა და თუ აქედან არ მივდიოდი მხოლოდ და მხოლოდ ერთი რამის გამო, რომ ის ადამიანები, ვინცთან ერთადაც ვაკეთეთ ეს თეატრი, მართლა ვისთან ერთადაც ვაკეთეთ ეს თეატრი, არ შემეძლო მიმეტოვებინა. და ძალიან ძნელი იქნებოდა ჩემთვის ამ ნაბიჯის გადადგმა. შეიძლება ირონიულადაც კი ჟღერს, მაგრამ გარკვეულწილად მადლობელი ვარ იმისთვის, რომ გამანთავისუფლეს ამ გადაწყვეტილების მიღებისგან.